საღამო მშვიდობისა, ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავძღვებით 2798 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 272255 ლარსა გარდა ამისა, ასევე მოტოვებს მეორე საფუძვე კატეგორიის თანხაც, რომელმაც 60,000 ლარს გადააჭარბა და ახლა კი დროა მე ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი, რათა გავათამაშოთ ეს სოლიდური თანხები. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, განსაკუთრებით მათ, ვინც ბილეთით ხელში იყურებს და ელოდება თავის იღბლიან კომბინაციას. მე ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებ და გავაბედნიერებ და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი ვნახოთ, რა შემოგთავაზებს დღეს ჩვენმა ლოტოტრონი და გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი. მაშ ასე პირველი ბურთი გამოჩნდა და ეს არის 9. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია, იმედი მაქვს ეს ციფრი არის შემოხაზული დღეს ბილეთში. ვნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი და მაშ ასე მეორე რიცხვი არის 27. 9 და 27, ვინც ჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, იცით რომ მხოლოდ ორი რიცხვის დარჩევის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საფუძვე კატეგორიის მოგებული. ვნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი. და მესამე ბურთი არის 11. 9, 27, 11. დაველოდოთ შემდეგ ბურთსაც. ხედავ რომ მეოთხე ბურთიც მწვანეა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის ჩვენი სიმბოლური რიცხვი 35. გადავიმეორებ: 9, 27, 11 და 35. მაშ ასე ბოლო და გადამწყვეტი ბურთი არის 12. ესე დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი ციფრი არის 9, შემდეგ 27, 11, 35 და 12. ზუსტად ესე გამოიყვება დღევანდელი 2798 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და მანამ სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე და სანამ გვეცოდინება რამდენ თქვენგანს გაუღიმა დღეს იღბალმა, მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ტირაჟი ლოტო 5.35 ოქროს ბურთის ბილეთის საფასური მხოლოდ და მხოლოდ ერთი ლარია და თქვენ ამ ერთი ლარით შეგიძლიათ მოიგოთ აი ეს სოლიდური თანხა 272255 ლარი, ასე რომ მეწიო ჩვენ საიტს loto.ge ამ მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და გახდით ჩვენი მრავალრიცხოვანი გუნდის წევრი და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 823-ს. გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საფუძვე კატეგორია. მესამე საფუძვე კატეგორიაში გვყავს სამი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 133 ლარი. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, ძალიან მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგიბს ის ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.